Ჩომის ხეობაში ცეცხლის სრულად ლოკალიზება ჯერ ვერ ხერხდება. სტიქიის ზონაში დღის მეორე ნახევრიდან ქარიარაც თითქმის ჩამქრალი კერების გაღვევებას იწვევს. ამ ეტაპზე რთულ მონაკვეთებად რჩება წაღვარის და არდაგანის ტყე, სადაც ავიაციასთან ერთად ცოცხალი ძალა მუშაობს. ბოლო მონაცემებით სრულად არის ლოკალიზებული ცეცხლის კერები ყვიბისის მიმდებარე ტერიტორიაზე. გუშინდელთან შედარებით პროგრესია დილიდან ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია ჯარიც. 1000-ზე მეტი სამხედრო მეხანძრე მაშორებთან ერთად სხვადასხვა ლოკაციაზეა გადანაწილებული. ცოცხალი ძალა ჯამში 2500-მდე ადამიანი რელიეფურად ძნელად მისადგომ ყველ უბანზე, შესაბამისი ტექნიკითაა მობილიზებული, რაც მიუვალ ადგილებზე გზების გაჭრის შემდეგ გახდა შესაძლებელი. მოამბე სტიქიის ეპიცენტრი და ნინო ფისაძისგან მივიღებთ ახლა ბოლო ინფორმაციას. ნინო. დიახ, როგორც სტიქიის სალიკვიდაციო შტაბში აცხადებენ, ძირითადი კერები ცეცხლის უკვე ჩამქრალია, თუმცა რთულ მონაკვეთად რჩება ტიმოთეს უბნისა და წაღვერის გასაყარი, სადაც ამდრომდე რამდენიმე ცეცხლის კერაა. იქ ამდრომდე რჩებიან როგორც მეხანძრე მაშველები, ასევე სამხედროები, რაც შეეხება ავიაციას. შებინდებისას უკვე რამდენიმე წუთის წინ ავიაციამ შეწყვიტა მუშაობა. რაც შეეხება სხვა ცეცხლის კერ რომელიც დღეს მთელი დღის განმავლობაში რამდენიმე ადგილას გართულდა, წაღვერისა და სასაფლაოებიდან რამდენიმე დაახლოებით 150 მეტრის მოშორებით ტყის მონაკვეთზე, ორივე მხარეს ცეცხლი უკვე ჩამქრალია, თუმცა აქ რჩებიან სამხედროები, ასევე მაშველები და მეხანძრეები. ისინი პრევენციის მიზნით მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე დარჩებიან. დღეს დილიდან მაშველებთან და მეხანძრეებთან ერთად ცეცხლის ჩაქრობის პროცესში ჩაერთვნენ სამხედროები თავდაცვის სამინისტროს. აღმოსავლეთ სარდლობის 1000-ზე მეტი სამხედრო იმყოფება სტიქიის ზონაში. ისინი ორი მიმართულებით არიან გადანაწილებულები. სამხედროების ნაწილი პრევენციის მიზნით დარჩება იმ ადგილებში, სადაც ცეცხლი უკვე თითქმის ლოკალიზებულია. ნაწილი სამხედროების კი გააგრძელებს მთელი ღამის განმავლობაში მუშაობას და ნიჩბებით ცეცხლის ჩაქრობას იმ ტერიტორიაზე, სადაც ცეცხლის კერები ამ დრომდე არსებობს. თავდაცვის მინისტრს მოუწია საღამოს კიდევ ერთი კომენტარის გაკეთება და ჟურნალისტების კითხვაზე პასუხის გაცემა. იყო თუ არა დაგვიანებული სამხედროების ჩართვა ცეცხლის ჩაქრობის ოპერაციაში, ლევან იზორიამ განაცხადა, რომ ლოჯისტიკის სამსახურმა სამხედროების ჩართვამდე გაიყვანა გზები, ინფრასტრუქტურა მოაწესრიგა, იმის გამო, რომ ყველა წერტილში, სადაც ცეცხლი იყო, ცეცხლის კერა იყო, შესაძლებლობა მიცემოდათ სამხედროებს მისვლის. იმ პროცესში, რომელიც გზის გაყვანას და ინფრასტრუქტურის გაყვანას უკავშირდება, სწორედ ჩვენი ლოჯისტიკის სარდლობა იყო აქტიურად ჩართული. ამ ინფრასტრუქტურის გაჩენის კვალობაზე შესაძლებელი გახდა მასშტაბურად ფიზიკური ძალის გამოყენება, მათ შორის სამხედრო მოსამსახურეების სახით. ასე რომ კატეგორიულად გამოვრიცხავ იმ მოსაზრებას, რომ თითქოს და დაგვიანებული იქნა. სწორედ ამ დაუღალავი შრომის შედეგად შესაძლებელი გახდა მიუვალ ადგილებში კონკრეტულად ინფრასტრუქტურის გაჩენა, რამაც ჩვენ ფიზიკური ძალის გამოყენების შესაძლებლობა მოგცა. სტიქიის ზონაში ავიაცია ხვალდილიდან ისევ გააგრძელებს მუშაობას. მთელი ღამის განმავლობაში ცოცხალი ძალა და ტექნიკა კი მუშაობას ყველა წერტილში, სადაც ცეცხლის კერებია, გააგრძელებს. მადლობთ, ეს იყო ნინო ფისაძე და ჩართვა ბორჯომის ხეობიდან. ჯარი უკვე სტიქიის ეპიცენტრში.